Cream Finance şkupma da mismat armamad genilma sakartoloşi krediton jim pirveli piliyali potşi gaxna. Prezentaciya sazayimo vitare başı gaimarta damas potis municipalitetis vicemeri Levan Çoçia. Administraciyuli samsakuri suprosi zviyat şubitidze da sazogado ebis armamad genilabi da esrnen. Krediton jiz direktorma Aleksandre Lomadzem tamsre sazogado ebas kompaniyiz muşa obi şesakheb amom curavi informatsiya miyatsoda. Krediton online sesxebi Latviyuri kompaniya damas online sesxebis bazarze xutsliyani saertashoriso gamotsdileba aks. Bazarze tüton holdingi yari xutseli tsadi 6 qveqanashi ari tsarmodgenili gegnoma kide 3 qveqanashi shesla sakartveloshi opereriot uku 1 tsali chejerobit liderebi vart tomsa arzusor chirdevit miqtselozo sutsdovt gamitardet ro qolotsis tsvinochot es pozitsiebi rats qoks ბევრად ვაკმაყოფილებთ ბარს ბაზარზე არსებულ მოთხოვნებს, შესაბამისად ვთქვით, რომ ხარში დაუდგეთ მომხმარებელს, როგორც ძირითად საშუალო ბიზნესს, ასევე ფიზიკურ პირებს. ძირითადად ჩვენი აქცენტი არის ონლაინ მომხმარებლებზე, თუმცა გადავწყვიტეთ უკვე, რომ გადავიდეთ სრულად ახალ სეგმენტში, ამ შემთხვევაში ფილიალების ქსელის განვითარებით. შევხედავთ თუ ამ სისტემამ გაამართლა და ჩვენ დავაკმაყოფილოთ ის ბაზრის მოთხოვნილებს, რომელიც არის, გეგმაში გვიდოთ, რომ საქართველოს ყველა ქალაქში გავხსნათ ერთი წარმომადგენელი. დღეს კიდევ ერთი საფინანსო ორგანიზაცია შეემატება ქალაქ ფონდს კრედიტონ ჯინ სახით, იმიტომ რომ ქალაქ ფონდში არსებობს ძალიან ბევრი საფინანსო ორგანიზაცია, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, ამით კონკურენტული არიანი გახდება. Espero da მომხმარებელს უფრო სწრაფ და ხელსაყრელ პირობებში გაიცემა საცხები. Kreditonma პირველი მომხმარებელი გახსნის თანავე მიიღო. იგი კლიენტებს ორშაბათიდან პარასკევამდე 10-დან 19 საათამდე, შაბათს კი 11-დან 16 საათამდე მოემსახურება. Siyahlı koltuk kargıya da zaliyen momentona momsahur eoba, tüm personel ebi. Dara çeyhe bak ide Nuran denedat mi kamatsınız. Diyelim ki interes ebda. Dara çu prometi kneba es adamı yine psa şevut koltuk sokcir. Arisrom rağat süse adamı yine çıktı ve tamda. Dikide dilim işin eoba momsahur eoba sas. Biz zaliyen momentona momsahur eoba personel ebizde tüm ideyat. Da mam patara kalakşı rağat çu prometi სიკეთე იქნება რაც უფრო მეტი იქნება სხვადასხვა ორგანიზაციების თუ რომელიც ხალხის ინტერესებს მოემსახურება მივესალმები არიან ბანკები რომლებიც ძალიან რეკლამას უკეთებენ მის თავს ბევრ რაღაცას თავაზობენ მაგრამ რომ იდიხარ უკვე იქ თითქმის იფსეთ სიზნელებთან დაკავშირებული და პირადად მე ესეც მაინტერესებდა სიმართლე რომ გითხრათ გარდა თანხისა რომ აი ეს ახალი ორი ორგანიზაცია რომ არის, აბა მე გამოვცადე პირადად ჩემზე რა როგორი მომსახურება აქვს და ხალხს მართლა, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა რეკლამებს უშვებენ, მაგრამ ხალხს ატყუებენ. ფოთისა და მიმდებარე დასახლების მოსახლეობას უკვე საშუალება აქვს მივიდეს კრედიტონ ჯის ოფისში, შეავსოს მარტივი განაცხადი და 15 წუთის განმავლობაში მიიღოს დასტური სესხზე. პირველი სესხის მაქსიმალური ოდენობა 300 ლარია, ხოლო სესხის მაქსიმალური რაოდენობა 1000 ლარს შეადგენს. ამასთან კრედიტონი საშუალებას აძლევს თავის მსესხებელს საკომისიოს გადახდის შედეგად გადაავადონ სესხი და სწორად გადაანაწილონ თავიანთი ბიუჯეტი. კრედიტონი იმედოვნებს, რომ მისი სწრაფი სესხები საშუალებას მისცემს ფოთის მოსახლეობას შეექმნას დამატებითი კომფორტი და გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში წვდომა ქონდეს თანხის წრაბ და სანდო წყაროსთან. We are the holding company of Kreditonc. გადავწყვიტეთ საქართველოში დავიწყოთ ქსელური გაყიდვები, იმიტომ რომ საქართველოს ბაზარი ძალიან საინტერესოა და დიდი ინვესტიცია გვაქვს აქ ჩადებული. ფიქრობთ, რომ საქართველო იქნება ყველაზე კარგი ადგილი ფინანსური სერვისების დასანერგად? მისესალმებელია, რომ ქალაქ შეემატა კიდევ ერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედიტონჯის სახით. Didi xani erari, rats ekonomik bazarze shemovida es organizatsiya da man zalyan mokle periodchi daimkvidra ukve tavisi adgili sakmaot tsarmatebulad mushaobs piradad me mivesalmebi chems kalakshi qoveli akhali organizatsiis gasnas imtoro es ari damatebiti samushao adgilebi damatebiti khelpasi კრედიტონის ფოთის ოფისში 6 ადგილობრივი დასაქმდა, მათ სტაჟირება თბილისში გაიარეს. კრედიტონჯი მომხმარებელს ონლაინ სესხების აღებას საუკეთესო პირობებით სთავაზობს. კომპანია ლოიალურ კლიენტებს მომდევნო სესხის აღებისას 25%-იან ფასდაკლებას სთავაზობს. კრედიტონში კლიენტთა პირადი ინფორმაცია დაცულია და მესამე პირზე არ გაიცემა. ეწვიეთ ვებგვერდს კრედიტონჯი და მიიღეთ სასურველი თანხა მარტივად, ყოველგვარი ცნობების წარდგენის გარეშე. Pirol filiali ya, sakrtoloşi, am kreton
Credit Onis, რომელიც არის Strapi Online სესხების კომპანია. Პირველ დამერგეთ ფიზიკური პირებთან მომსახურების ესეთი მეთოდი და თავაზობთ Strap სესხებს პირადობის საფუძველზე. Ამჟამად დავასაქმეთ 5 ადამიანი. Გაი არის შესაბამის ტრენინგები, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი მომსახურების მაღალ სერვისს. Შესაბამისად, Credit Onis ოფისი მზად არის კლიენტებს მომსახურებას უმაღლეს დონეზე. Credit Onis აპირებს ქსელის გაფართოებას. Უახლოეს მომავალში იგეგმება ახალი რეგიონული ოფისების გახსნა, რაც ხელს შეუწყობს სწრაფი სესხები ხელმისაწვდომი გახადოს მთელი საქართველოს მასშტაბით.